არ დაგვიწყია ვიდეოს გადაღება და უკვე ნერვები მომიშალე რა. მიესალმე მაყურებელს. სალამი, სალამი ყველას. ო, დაეგრე. უსარს. უსარ პირველს. ო. ასაპიე. აუ რა, ვე ვაფშე აზე არ არის. მანდა არ შენ არ ახალ ეგეთაცო. რატო გადაგიქრის რა აზე? აი გამოყარე რა. შენ არ მიქრის რა. არც ველოდი რა, აზე იქნებოდი, არ წავოდისგან რას უნდა ელოდო რა. აუ ძმა, აუ შენ არ წავოდი იძახე და წაწყნარად თუ პრობლემად ვზივარ ბუჩქებში და ვაწარე პაეზუცა შენ არ. არ გინდა რა პოპულარიზაცია ხაკ არა ტრადიციული ორიენტაციის მიმდევარი ხალხის აქ რა. აგარი ნამდვილი. არ არის ისე არა ტრადიციული არა. ნამდვილი თრუ ხალხი ვარ შეკრებილი რა. ახად მიყურებს ეს. ე მოვარწი. ე მოვარწი. ავტორი მოვარწი ნახე. ბიჭო. აა, ახერი მიეცი. მიეცი 77 წელს მოვთან. აა, ბიჭო, ის თუ მიეცი. მას პარაფერი არ მიეცი. ბიჭო, ხმა თუ მიეცი. აა. ახლა ეს თემა ხოლმე თემა არა ის არის კიდე ვის მიეცი თქვი აღავიდე აღიარე ა ა და კარგი ქალიშვილობა თუ არა ახლა არ დამიკარგი ამეთ ბავ მე ყოველთვის ვადლებდი ხმას ხოლმე ასე რომ ეს პირველი არ ყოფილა სად მიდიხარე რა ვიღაცას მოვარტყა და დავიბრიდო. ვის უნდა მოვარტყაც? რატო დაიბრიდო ჩემი? ვიგეს ვის? 71. აი, საიდან და რუკას დახედე და აი, საიდან ჩემი? რუკას დახედე და მიხვდები საიდან გესვის? კი, დავინახე, დავინახა, მალადეც. ჩემი გული ვაკეთო იცი. ა? სტურჯი ქარნარვონი თუ რა არის? აი, თავის мама ძაღლობა იქნება, кай ხო არაფერი იქნება ამ თამაში. და ეს პლანი სულიტოვებულია. იქი ჩიტება ის ემი. ანუ ახა ის ემი და რა არის? აა, სტუკა. ნახე, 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 ნახე. ნახე მოვიდა, მოვიდა. არა, პასტა რატო არ ყდება ეს? აი. რა რეკოშე, ბიჭო? აუ, არის ხემ. ო, კიდე მესურსებ 71 მაგის ნავ. იქნება პოზიცია შეიცვალო, ა? არა, მეტროპი ვარ უკვე, ვარიანტი მომყავს მე. აა, თავს სხვას არ წერ. თან არ ნაცდებათ, ო. აუ, ვაფშე ვერავის ვერ ატყავს 34 რასაშილად ისვის. არც ისე ცუდად არ ისვის. გამაზვია უკნიდა. ო, სად სად ვარ? შენი დედავატი ერთი შოტი მომცა და აღარა ვარ რა. აგაც მაო ხა მერვეებთან სხვანაირად არ გამოვა სახლი. არ გამოვა, შენ დაწებული არ ქონდა და უკვე იმაზე ლაპარაკობდიო. მალე გასული. არა 71-მა იმენა მომმა. 71 რო ხედავ რომ იქ არის და გესვი, იქ გესვის, იქნება რამე სხვა ადგილი გეპოვა. ა? არ ჯობდა? ლენი ესარტა. არა, პასტა იკაიფე რა, სუმწვანეები და ლურჯები არიან ჩვენ კენტო. აი, ვაფშე ვერ ვიკაიფებ რა. არა, რა ზომ დაიკაიფო, მარა. რა ზომ ვიკაიფო, ვერ ვიკაიფო ყველაფერს. აუ, რა მაგარი კამუფლაჟი აქვს თო იმ ქარნარვონ. ხო, შენ შეცვის კამუფლაჟს უყურე ხო? აუ, იმენა. მიეცა დროგასაცობი. ის მაიც მოყევი, ვის მიეცი? ახლა არ გვინდა რა, ასე თემებზე არ გვინდა რა. ასე ვინ გაიმარჯოს?
ის თქვი. აი უკვე არის. თქვა უნდა შეთვალიცება ვინც. და რას ამბობენ? ნუ ახაც თემები არა. რას ამბობენ? თემა ეს. რას ამბობს? აო. აა, გეშველებაო. აა, ვიცი, არ ვიცი. არიცი, ახარიცი. ახარიცი, გوارაფერი, ახარიცი. გაქვლა? დაიბრიდე მეთქი და გავიდეთ. ა მომად გავკრიდა ვიღაცა. არა დაიბრიდე ბეშავს. დაიჭი, დაიჭი შენი დედავატირე. აა. აი, გავედი, გავაგზავნოთ ვიკაი. ა შეიძლება მოიგონ, შენ მაგრად იკაიფე რა. არა, არა, შეიძლება მოიგონ ტიპე, მაგრამ არა. შენ მაგრად იკაიფე, ხო? აგარი შეაბავლებები. არა, તો ორი შოტი მივეცი, მარტო და იყო და ეგ. მაგრად იკაიფე. არა, მე მე ნაგარ ფულოვი ონი ყავს, მო, მე რა. გამოდი ბრძოლიდან. აი, მე. იმედი ვიქონიათ რომ მოიგებს. ამო, მეცხრე აირა. მეცხრე, მეცხრე. აუ, მეცხრე არტა არ ამყავს მამასე რა. თვი გითხა რომ არტა უნდა აიღო. აუ, ძმაო, არტა. კარგი, აიღე დროზე. ან შეიძლება კი ძმაო. არტა არის დღესდღეობით აი ყველაზე ისეთი რა, ოპტიმალური კლასი ჩემი აზრით. აх, ვიჩავს ვინც არ ვიწერთე ჩემი. რა ვიცი, ვორშიპში ვერ დავამუღამე. აი ამზიდი, მაგრამ აქ არ უკა რუკა შეხედე რუკას. რუკა ხო, რუკა ის. რესპი, რესპი. კი, კი. აх, ჩემი. არა, ახლა იქაც წვანეები არიან, ო და. ეს თამაში მინა. აუცებს და მაუცებს, აი. რაც მეც თამაშობ, უფრო მეტი მინდება თამაში. ფოიცა ზე იუშა რატო გაწერია? იუშა. იუშა ტიმ. აა, ეს რა კონტი? არა, მან არია ლურჯი კამუფლაჟი რამენა. შეიძლება გეწოლება ის კამ. ანუ შე იუშას მიეცით, მაგრამ როგორც შანსს მო. ბიჭო, მე არავის არაფერი არ მიმიცი. ე, იუშასთვის მიგიცია ხმა. შენ მიგიცია იუშასთვის თუ кайია? ხმა მეთქი, ძმაო, მე არაფერი მიკადრებია. ხმა, აბა, სხვა იუშას არ არის, რა ვიცი მე. შენ იუშას კანადაში ხოიღა? კი, მაგრამ არ მომცეს არაფერი, ძმაო. რატო? აუცილებლად. შენ მარტო მიცემა მოგთხოვე? აი, შეიძლება მომცეს, მაგრამ არ მინახია, მაგრამ სკარებსო. მოიცა, მოიცა. წესით. უნდა კონტეს ეს გამფლაჟი. ხო? კი. ეს როგორ არის? ყველა ქვეყნის ტექნიკაზე მიდის თუ რამე შეიძლება? არა, მარტო ამ ტანგზე მე რომელიც მაქვს ეს და ამ ტანგზე მიდის მარტო. აი, არ ამყავს მაო და იმიტომ არ მიჩენებს ესე იგი. აა, როცა გეყოლება მე რე დააყენებ. აჰა. ხო, кайია. მაგარ. აი, ქრამ ხო იქიდან და გამანათ თავის ბანში. ვიტო. აუ, ყავე ხუთი მოკვდა, მაგას არც აპმაუშველა, არც დაუნმა და არც არაფერმა რა. ყავე ხუთი არაფერი. ეგრევე დაიბრიდა მასტიკო. ხეის ბანათებს ეს ამ მაძალობა იქიდან. იქიდან 430 ამ აპოტკას. გავასწარე. ეს 53 ტიფი რა არის ეს ძმურად რა ქვეყანა, მე ცოტა ჩამოვჭი თამას. შევატო არტების იმაში კლასიფიკაციაში. აი, შეიძლება იყოს ეს პოლონელი, მეტად რომ ეგენი არ ვიცი. ამას აკრა უნდა, ამას აი ტიპს აკრა უნდა. აუ, რა ზუსტი ტანკია ჩემი. აუ, ეს პაპაჯანია ვიცა ჩემი. მაგრამ როგორ მიხედი, მან მეც მინდა მოვიდე. მან, მან მივედი. სუპერ პერსი კი მიყურებს. აუ, ისემი მაგარი ცოდოა ახლა ჩემთან თო. აი, აუ, წააგეს რუდის სირებ მაზე ხარ ჩემო. ნუ წააგებდე შენ ისე იბძოლე მოგებაზე ითამაშე და. რა ზუსტი ტანკი არა შემიძლია. პედაპე. ზუსტი, ანუ ცირა შენო დაგდე ფუგასი შეაფუძე.
ახლა პირდაპირ ამე თქვა რაღაცა არ უნდა. თუ გასაბერულა ჯერ არ გამიხსნია და ვერ ვიფურთხები. აუ, ის ექვსი ვერ გავხრიტე. ო, ესე იგი მართლა აპი გაუკეთებია, ხა? აპი არა, ის გაუკეთეს კიდე. ო, ვერ გავხრიტეთ, მაოდა. ნუ, ახლა შენ აპამდეც ვერ ხრიტავდი ის ექვსს, უნდა ითქვას. ასე რომ ეგარ არის გასაკვირი თუ ის ექვსს ვერ. აუ, მარა ეს ჩემი ტანკი ტანკაობს. არა, ის ექვსმა გამხრიტა ბეპეთის, მაო, ესე იგი მაგარი აპია კანკას. მე ვერ ხრიტავ, ის ხრიტავს. მეორეც ვერ გავხრიტებ. ე, მარტო ხარ მან 7 ტანკის წინააღმდეგ, იცი? ო, მაგრამ მაგრად ტანკავ ძალიან მაგარად. მე კიდე წინ ვერ გადმოდივარ, იმიტომ რომ ის ექვსი კიდე არ იხრიტება. იმენა ორჯერ ვერ გავხრიტებ, მაო. და მოსინჯო გამოსვლა ის. იმან ორჯერვე გავხრიტა. იმიტომ რომ არის მაგნაკი თამაში. რა აპი გაუკეთეს ეგრევე? რა, რა არის ეგეთი ეს ექვსი? აღაშნიე. აუ, როგორ მეშლება ნერვები. რამდენი ხანი უმიზნებდი და სად გაფრინდა რა. რა არის მაგ ფუგასებს შეაფურთხებს, აუ, იმენა. არ მიდევს ფუგასები მეთქინ, არა მაგ ფუგასებიანულა, არ გამიხსნია. აა, ჯერ არა, გაქვს ეგრევე. აი გაუპამპალე ის ექვსი. ოხ, შენ აი გაპამპალებული ხარ მან გატყვი. ო, მარა ტანკუი უკაკ ბოგ. შენდენი გავხედე, იმენი ამ ბოგცურა და. ბიჭო, მესამე წერ გავხრიტე ის. იქნება უკან წამოხვიდე, ა? ის ემი იხრიტება ეგრევე. წამოდი რა უკან. აო, მე ვერმე ჩემზე გამოვიდეს. სენ საერთოდ არ ანათებს? აუ, კაი, ეს ჩამომეფარა, მარა. აუ, რა ბორტი მაქვს იმენა. ბორტი მაქვს ყველა ფანგი წაგებულია რა. ტუპად. აა, მივაცარღოა. 2 და 6 ვისროლე რა. უჰ. აა, მაგარი, მაგარი საქმე ორეთ. გასხმევი. რავიტო, ის ექვსისთვის მართლა აპი გაუკეთებია. რა აპიტო რა. სამჯერ ვერ გავხრიტეთ, მაო. შენ იქამდეც ვერ გავხრიტავდი მაგას ხო ვითხარ. აი რა, ისით იხრიტებოდა ის ექვსი რა სამი. და იმან ორჯერ თუ სამჯერ გავხრიტავ იმეთი ქვეკალებრული. ესე იგი ლულისთვისაც, აუ, ისემი იმენა არ ჩანს ჩვენთან შედარებით. ამ ხელა ტანკია და. თანახეთ ფარეს სამი სტოპია. აა, ძლებური შევროლეს ავეთ და ერთფარეს ისე. აქ დგას ვინაც. საშინელი სიზუსტია. აი, ავეი 21 თიმაწერია იმას. ამ ისენს. ესე იგი ამას ავეის კამუფლაჟი აქვს მოგებული. იაოის ბიჭი. ბიჭო, არ შეიძლება კამუფლაჟი დატოვო და ეს იუშა ხუიუშა რა. არ შეიძლება. არა, იუშა მაგარი კაცია, კაცო, მაგარი. რა ცუდი სიტყვა. ავე, შენთვის ეგრე ეძახიანო და. აი, M40-ზე გადავე. არ გავხვიტო, არ გავხვიტო, არ გავხვიტო. მოკვდა M40-ისგან. აა, უფრო სწორად იმას ლორაკავს ჩვენაკავს M40-ის გასაღებად. აუ, გამწანებული იყო და არ გახრიტა. ა, თავისუფალ XP არა გააქვს. თავისუფალ XP დავხარჯე ძალიან ბევრი. აა, ა მოდი რა ცოტა სიცოცხლე რა შეიძლება მოიგოთ, ო. ბიჭო, იჯდე მან. აუ, ხო, იჯდე მან და. აუ, აუ. მე უბრალოდ იმას უნდა მოვიგო ძალიან მაგარია რა. არაფერს არ აკეთებ. 2 და 6 ვისროლეთ, მაგრამ მეტი რა ხნ. 2 და 6. აი, გავედი და 18-ებს ვაკავს. ოშე, მოდი ის 6-ები თამაშოთ, ხო გააქვს შენს.
შევამოწმოთ რა, ელა ის. შევამოწმე და მეყო. იდე შევამოწმოთ, ნა, მე შევამოწმე. მე შევამოწმე და მიხვდი რომ ძალიან კაი ტანკია. ნუ რაღაც ელბეზე შევასრულე. აა რაღაცა ცოტა გასვა, მე შვიდი არ ტარო ქონოდა შენ. რატომ უნდა მქონოდა მე შვიდი? ასე ისტორიებით ვითამაშოთ, რა ვიცი აბა. წამოისე რუდით. ესე იმედი მაქვს რუდით ამე სიზამარა. რუდით ვისა ტოპში ძმაო ისა. ვერაფერს ვერ შვები და რა ქენი რა ითამაში. რუდით ვერ ამარა, იმიტომ რომ შოტი გააკეთე. აი ხლა რითიც თამაშობთ, რა იყო რაღაც ობიექტი. აი მაგეში ვისროლეთ. ვერ ვიტყვი, ვერ ვისროლე მეთქი. ხე ტოპში ვართ. ო, სასახმეა. ერთადერთი რუკა სადაც შეიძლება ნორმალურად ითამაშო. ლაპტოპში არ ვარ, მაგრამ მაინც ტოპში ვარ. ტოპში ხარ, აგინა ყველას ხრიტავ და მეტი რაღა ტოპში გინდა იყო. ესეთი ხო, აი ბლეკ პრინსი რო ჩვენ ყავს კაია. აი, აგეს ეს უტიოსი. დავხნათ ეხა, ჩავარდეთ დაბლაეგრევე თუ დავდგეთ და ტირი ვითამაშოთ თუ რავი რავხნათ. ჯერო გიცხა რა ქნა რა გააკეთებ იმას? ის აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არტები ყავს და დახსნები. ასე შევ ტირი. აი და ტირ რო წერენ ხოლმე, ანუ გგებით აქეთ იქიდა ვეშვით, ხო? მაგას წერდნენ ამ თამაში 2011-ში იმის მერები. სად გინახია აქეთი რაღაცა. რატომ? ნეტა ტირი იყოს, აი ნეტა იყოს რა. აგარალი ჩიტებოდა, მალინოვკაზე ჩიტებოდა ტირი ხოლმე. სად არის ტირი თო? ნენი გერა აი ტირი მომწონდა მე სიმართლე რომ აუ მე მგონი ოპტიკა არ მიყენია რუდიზე და ისევ თამაშობ. მე არ მიყენია მე. შენ არ გიყენია. შენ მილი მიყენია. შენ არ გიყენია, შენ არ შეთხოვება. მე როცა მოხსენი და დამავიწყდა ხა ვიდეოსთვის დამეყენები. აა შენ რა თქმა უნდა შენ სტერეო მილი და მასკსეც გიყენია რუდიზე და ეს. არა არა. ეს ტირი არ მიყენია, მაგრამ ესე რა არის? არა, აბზურ შევხედე და რა გიტო ქონდა და მე ვთქვი. ეო, ეს რა მაკინჯი ტანკია რა არის ჩემი. ეს ერვე არა, მაგარი როჟე. მაგარი როჟე. ორი თავი აქვს, ნახე. მაგარი ცუდი თავი აქვს. ეს ინა. ეს შენი ყავი? ე, კი, მიდი, მიდი, მიდი. აი, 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 პანტერა მიიღო უკვე, შო, შო. საყვარლად მიიღო პანტერა. პანტერა მიგვაქვს, შო, წავიღეთ პანტერა. მიდი, მიდი, მიდი. რაღაც დააფოკუსებ მეგორი, ხო? როგორ შეთანხმებულად თამაშობ. სერიოზული. ნუ, ясно. ეს ნახე, ნახე, ნახე. რომელ ვოდაძელს უნახავს გავსი ტაქტიკა. ჩავიდე, ჩავიდე, მიდი, ხაია. ავიდე, წავიდე. შემოდი, შემოდი, კაროთ 25 შემოდი, შევარდე, შევარდე. ანცა შევარდე. რა მოგდა და კავიორმა დაგავანშოთა. აუ, აზე, ხა გავხრიტა კავი. არა და რამ მაგრად ვისროდი ჩემიტო. ძალიან, ძალიან, ძალიან. ხაი, აი კავი. მაგრად ვისროდი ძალიან. შევარდე, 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 შევარდა. აი პანზერი შევარდა. შევარდა ერთი, მაგრამ ესე აკონჩი დამავანშოთა. აა, გამოდი უკანახე ბიჭო, ტიპირაშავს და ეს. ოპა. აა, ვაი ჩვენმა კავეორმა. ოპა, ოპა, ის მოვიდა, ჩაზევი, ჩაზევი. აი გაパスნი ტიპია. ხო, ეს ნელი გასაყრეთისა. ეი, ჩაზევი არა. სტოკინული თამა, აა, ჩაზევი არ არის, არის ხო? ეს არის ჯამბო. აა, სამია და სტოკინული თამაშობ ჯავშნია. ხო, ჯავშნიც და იმეთი ფოგასი თავარა. ეს ეს მი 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 გამაშოთებს კაც ფილად რო არისო. ეი. და კომენტი თუ შეეტენება, თუ იცოცხლებს ცოტა ხანი. აა ბიჭო, აი მაინც. ბიჭო, არავინ აღარ არის პრინციპში ჩავედი მე. აა მოგებული ხელია. ახლა მესროლა мама ძაღლმა. აუ, აი მან მიიღო ისედა. არა, იმას უვლის დახეთ არ ვინა იმას თამაში. ოპ. აა! ორნი არის.
აუ, ჩემი ორი ცალი. აუ! აი შენ გადარჩი. მიდი, მიდი, რა სანამ არ იქნება მეორე დატენილი. აუ, ყველაფერი ისინია, მაგათი. შენ არ არის დატენილი. აუ, 25 გადაბრუნდა ჩვენიანი, აუ, ჩემი რა. მე მოკვდა თო. შენ არ წაიგოთ მაგას, აფხილადი თავი. შენ რაკენი. აშინელი, რამე, ვეც მიხვდი რა. ხა ჩაქრენ. მიდი, არ ჩანს. აი დაშტირავენ. აჰა. დადი შენი დედა ვატირი. აა, ბურატინომ ჩაგახალა? ჩავახალებ ახლა. წითელი ბურატინო თანახე. ოტი. ეს კიდე ხოძია, ეს მამა ძაღლობაჩი. ოუ, თან ტვინკია. ბიგ ვულფი. ის ტვინკია ხო? ტვინკია. ხელკეთი არ განათებულა. ო, არ განათებულა. აუ, კიდე მოვიდა. იაკლა კავეორ. აჰა. წადით ახლა წინა შეტევაზე დასვა. აი, ჰელკეტი აღმოაჩინეს. აჩა? აია, რომ მითხარიო შეტევაზე უნდა წავიდე, თორე არ წავიდოდი შეტევაზე და აქ ვიდგებოდი. აი, ხუმელი დარჩა. ხუმელი დარჩა, კი. ბიჭო, აი, დაბალი დონის არტაზე რაპონში კაიფობს ეხლა. ენუ სტატისტია ხო, კაი მოთამაშია და. ვინა, ხუმელი? აი, ხუმელი, ხო და. საშინელი. საშინელი სტატისტი, შუტკი. ნუ ეხლა კარგი მოცოტა შენზე ნაკლებია რა. მე კაი მოთამაშია. შენ სტატისტი ხარ, ფაშისტი. ფაშისტი ხარ, მარა, სტატისტი რა. აი აუ, 100,000 XP დავხარჯე, რომ გამეხსნა M12. ალადეც რა, ალადეც. და მქონია ოპტიკა, სო, მორჩა კინო. წავიდი წაქში. მე ნასმიერ მაქვს ოპტიკა, რა პრობლემა.